Uatram șuitor ca marciova. Mogesalmevit, mogesalmevit. Mogesalmevit. Rogor hart. Cargat, var me calaki de nucleu, ca să-l derapă, arche copila, șețla, care mă sida, cam uleti și oi la fel, s-a tarirut inul, dar nici eu uli, ce am scoră pe șida, mi-o hada să fi zorobi, mi-o șave mai în țan, arche, oda, kirchet cu elas, s-a tme ca ai par. Aha, energie, pohodie, se iubesc. Ძალიან ბევრი ისეთი ძიმე მოგონება დაგვიტოვა ჩვენს შემდეგ ნაწილში აღვადგენთ ამ ქრონოლოგიას თუ რა მოხდა და ასევე რამდენიმე ადამიანის მონათხრობი საინტერესო მონათხრობი გელოდებათ მანამდე კი მივდივართ ფულის მუზეუმში ხო თომა თქვენ როგორც თქვენ ისე მეც გასული ვიყავი ქალაქიდან მე ვიყავი ყვარელში წასული ოღონდ ერთი დღით ვიყავი რა თქმა უნდა ძალიან საინტერესო ქალაქია ნუ Ilie Ciocioac, Calache, o dată stau eu gaune, văd. Coarel s-a cu Salian Beuri, iar ați s-a interesat. Mă ram, smeți au edit specialul ăla, Pulis Muzeuș. Ar oare n-am copii. Au țile văd, vin coarel și mohteva, garda e mișal unde n-a fost coarel și ție, unde n-a fost Ilie Ciocioac, s-a cu muzeumi. Au țile văd, unde n-a fost ce mi-a zis, Pulis Muzeumi, dar merom Salian Beuri, iar gaua gzelu, am Pulis Muzeumi, sau vreo să. Văd, ți au edit, ești atal, n-a fost. Ravina Huleme, mogi cu evit, reportaj. Puli. Rande ჯერ გვიფიქრია ფული რომ არ არსებობდეს, რაოდენ ბედნიერი იქნებოდა ეს ცხოვრება. Ასევე რამდენ ჯერ გვიფიქრია, რატომ გაჩნდა ფულის აუცილებლობა ან როდის მოიგონეს. Მე ჩამოვედი ყვარელში ფულის მუზეუმში და მინდა მოგითხრობ საქართველოში ფულის შექმნის ისტორია. Მაშ ასე, შევიდეთ მუზეუმში. Ai, შემოვედით აი ამ პატარა მუზეუმში, რომელიც ინახავს ძალიან, ძალიან დიდ ისტორიას. Შეხედეთ, აი აქედან, სულ ცოტა, 2600 წელი განმოყურებს. Რასაც ახლა თქვენ ხედავთ, ეს არის კოლხური თეთრის მონეტები, ყველაზე ძველი ქართული ფული, რომელიც მოიჭრა ძველი წელთაღრიცხვის მე-6 საუკუნეში. Ეს ის დროა, როდესაც კოლხეთის სამეფო თავის განვითარების ზენიტს იწყებს. Აი ეს კი არის ალექსანდრე მაკედონელის პერიოდი და საქართველოში არის აღმოჩენილი ალექსანდრე მაკედონელის მონეტებიც. ალექსანდრე მაკედონელის ეპოქის შემდეგ იბადება ქართლის სამეფო. Და აი ასე რომ გავყვეთ, პრინციპში ეს მონეტები გვიყვებიან ჩვენი ქვეყნის ისტორიას. Აგერ არის დავით აღმაშენებლის ეპოქა, აქერ არის უკვე მე-13 საუკუნე საქართველოს ოქროს ხანა და აი აქეთ უკვე არის შემდეგი გვიანი შუა საუკუნეები მოდის უკვე მე-15, მე-16, მე-17, მე-18 საუკუნეები. Რა თქმა უნდა, ამ თითოეულ ეპოქაზე შეიძლება ძალიან ბევრი ვისაუბროთ, მაგრამ მე მინდა ამ საქართველოს ფულის ისტორია მოუყვე უფრო ბოლო პერიოდში, მე-19, მე-20 საუკუნეებში და აი ეს ბანკნოტი მინდა რომ ნახოთ, აქ არის სამედოვანი წარწერა ქართველებისთვის, სომხებისთვის და აზერბაიჯანელებისთვის. ეს არის 5 მანეთიანი და აი ამ ფულით შეხვდა საქართველო 1918 წელს თავის დამოუკიდებლობას. Აქვე არის უკვე, აი ნახეთ, წერია 1000 მანეთი ბონისათვის წერია. Აქ უკვე არის პირველი რესპუბლიკის ფული და შემდეგ მოუყვებით გვაქვს აქ უკვე კუპონებიც წარმოდგენილი და აგრეთვე გვაქვს საბჭოთა ფულიც. საინტერესოა, როდის და როგორ შეიქმნა პირველი ქართული საბანკო სისტემა. Ჩემი მასპინძელია საქართველოს ეროვნული ბანკის წამყვანი სპეციალისტი როლანდ სპანდერაშვილი, რომელიც სწორედ აი ამის შესახებ მოგვიყვება. მოგესალმებით, როგორ ძანდებით? Მადლობა. Ჩემი ყურადღება მიიქცია აი 25 მარტის ნომინალის სახელმწიფო საკრედიტო ბილეთის ესკიზმა. Თუ შეიძლება მითხარით, რა არის ძალიან საინტერესო რაღაც? ძალიან საინტერესო მემკვიდრეობა ჩვენი პირველი რესპუბლიკიდან, ესე 1918 წელს როცა შეიქმნა პირველი რესპუბლიკა, დაიწყეს მისმა მესვეულებმა მუშაობა ეროვნული ვალუტის შექმნის კონცეფციებზე და მის პროექტზე.
თუმცა არსებული ფინანსური სიტუაცია არაძლევდა საშუალებას, რომ შეექმნათ ეროვნული ვალუტა, ამიტომ გამოუშვეს დროებითი ფული ბონის სახით, თუმცა მუშაობდნენ ეროვნული ვალუტის შექმნაზე და ეს არის ერთ-ერთი გამორჩეული ესკიზი, რომელიც შემოგვჭა იმ პერიოდიდან. სანამ ქართული სახელმწიფო შეიქმნა, ასე ვთქვათ, უკვე საქართველოში იყო საბანკო სისტემა შექმნილი, ეს იყო რა თქმა უნდა რუსეთის იმპერიის ნაწილი, არა უკვე ქონდა ბანკი. რა თქმა უნდა, საქართველოში პირველი ბანკი, ესეთი ოფიციალური სახით, ფუძდება 1866-ში სახელმწიფო ბანკის თბილისის განყოფილება. 1874 წელს უკვე ქართული კაპიტალით ქონე თბილისის თავადაზნაურთა საადგილმამულო ბანკი, რომელიც ილია ჭავჭავაძის, დიმიტრი ტიფიანის და ივანე მაჩაბელის მეთაურობით შეიქმნა ქართულ თავადაზნაურთა მიერ. სწორედ ილიას ბანკი არის მესაძირკვლე ქართული საბანკო ისტორიის, რომლის იდეალებზეც შემდგომ უკვე 1918 წლიდან შეიქმნა მრავალი ქართული ბანკი და მათ შორის 1919 წლის 31 დეკემბერს დამფუძნებელი კრების მიერ გამოცემული კანონით დაარსდა საქართველოს სახელმწიფო ბანკი, ანუ ეროვნული ბანკი, ცენტრალური ბანკის პირველი ორგანიზაცია, რომელიც აი ამ შენობაში მდებარეობდა. მინდა ასევე მაყურებელს ვუთხრა, რომ აი ამ ფოტოს, რასაც ხედავთ, ეს არის თანამედროვე საქართველოს ეროვნული ბიბლიოთეკის შენობა და ვინც კარგად იცნობს ბიბლიოთეკას, მიხვდება, რომ ეს არის ეროვნული ბიბლიოთეკის დღევანდელი საგამოფენო სივრცე. მაშინ რა იყო ეს? მაშინ ეს იყო მთავარი საოპერაციო დარბაზი. აი ამ ალბომებში არის ქართული ლარის ისტორია. თუ შეიძლება აი მოგვიყევით და ნახოთ ერთად, როგორ შეიქმნა ჩვენი ფული, ჩვენი ვალუტა. 91 წლის საფულში პრეზიდენტ ზვიად გამსახურდიას ინიციატივით იწყება მუშაობა ქართული ფულის ნიშნების შექმნის კონცეფციაზე. ზვიად გამსახურდიას იდეით ქართული ფულის ნიშნები უნდა დაფუძნებოდა ქართულ წარსულ მემკვიდრეობას, ქართულ დიდარ ისტორიას. მინდა მაყურებელს ვაჩვენო, რასაც ახლა თქვენ ხედავთ, ეს არის ზვიად გამსახურდიას იდეის ქვეშ გაკეთებული ფულის ესკიზები, ქართული მონეტები, რომელზეც დატანილი იყო ასევე ქართულის გარდა აფხაზურად და ნომინალური იმის ჩვენება. აჰა. ეს იყო ფართო გზავნილი აფხაზი მოძმეებისადმი. ანუ როგორც ხედავთ ახლა, ხო, ფული არ არის მარტო რაღაც მიმოქცევის საშუალება, ფული არის შენი ისტორია, კონცეფცია, იდეა, რაზეც გეხარ და რა საყრდენები არის პრინციპი შენი ქვეყნის, ხო? ესეც გამსახურდიას პერიოდის ესკიზები. დიახ, ეს არის მამა გონგაძის მიერ შექმნილი ჩანას ესკიზები, რომელიც ქართულ სახეებს დამუშავებას ეძღვნებოდა. შემდეგ რა შეიძლება რომ ნახოთ? შემდეგ ისტორიისგან გამომდინარე 92 წელს განახლდა პრემიერ-მინისტრის სიგუასტროს ქართული ფულის კონცეფციაზე მუშაობა. ეს უკვე არის 92 წლის იანვრიდან დაიწყო მუშაობა, როცა ქართულ მონეტს, ქართულ მონეტის ახალ კონცეფციას ქმნიდნენ. გამოსახული იყო ილია ჭავჭავაძის პორტრეტი, ასიმანეთი, გამოსახული იყო შემოდის უკვე ქართული ბარელიეფი, მეფეთა პორტრეტები. ხოლო 92 წლის წლის მეორე ნახევარში უკვე აქტიურად გაისმოდა მიმართულება, რომ შეეცვალა სახელი მონეტის ნაცვლად, რომელიც უფრო რუსულთან ასოცირდებოდა. საბოლოოდ 92 წლის აგვისტოში გადაწყვიტა კომისიამ, რომ დაერქმიათ ფულისთვის ლარი. ფათაშორის ძალიან მომწონს მე ქართული ლარი, მართლაც გონი რომ პირდაპირ პასუხობს აი ჩვენს ფესვებს. როგორც თქვა უნდა, ხურდა ფულს ქვია თეთრი, ასევე ძალიან სწორია გადმოტალი არის ლარი. ფათაშორის სადაც ახლა თქვენ უყურებთ, ეს არ უნახავს არავის, იმიტომ რომ ასეთი დიზაინი ქართული ფული არ გამოსულა, ამიტომ არის ძალიან იშვიათობა და ცოტა ხანი შეგიძლია ამით დატკბეთ. მხოლოდ ჩვენს მუზეუმში გამოფენილი და საზოგადოება შეუძლია ნახოს საფრანგეთში დამზადებული სასიგნალო ნიმუშები ქართული ლარის. ეს არის პირველი სასიგნალო ქართული ლარი. მე მგონი ბევრ ადამიანს ახსოვს როგორი იყო ქართული ლარი პირველად, იმიტომ რომ ეხლა აღარ გამოდის. მე მინდა რომ კუპონი ნახოს აუცილებლად, ეს კუპონი უკავშირდება ჩვენს ძალიან დიდ ეკონომიკურ სიდუხჭირეს და როდესაც ამ ლარის გახილვა არის, ამ დროს მიმოქცევაში არის ეს კუპონი. ბოლოს იყო 1 მილიონი კუპონი, იყო 1 დოლარი. მას ასე 1995 წლის სექტემბერში ჩვენ დავემშვიდობეთ კუპონს და მიმოქცევაში შემოვიდა ლარი. თუ შეიძლება როგორც წეგან კითხეთ, გითხარით, როგორ ხდება ახლა უკვე ამ ფულის ბეჭდვა?
Catul Lari, damzadebul Ikna Otmuzda Hutmetzel, Saprangeci, Isaita Șolisot, Indoi Sahia, Rebul Standard, Ebi Damzada, Monetebi, Alizi Sarapkanaši, Holo, Banknotebi, Obertulis, Pulis Damzadebul, Compania și Catul Pulit, Isa Rebul Tanamodrove, Indoi Sustan, Tanamodrove, Aria Rebul Standard, Ebi Damzadeba, Es Or Doniani, Pechutis Sistemit, Tanamod Genilia, Tupensinia și Zueli, da, Tanamodrove, Modificații, Nimușebit, Akșeuzlia, Adamias Nahos, Pulis Damzadebis, ulit cicli da წარმოგენა შეიქმნა როგორ არის თანამედროვე ბანკნოტების დამზადება როგორ ხდება ძალიან დიდი მადლობა როგორც ნახეთ ფული არ არის მხოლოდ მიმოქცევის საშუალება ფული ანუ აი ეს ბანკნოტები რასაც ჩვენ უყურეთ არის ჩვენი იდენტობის ერთ-ერთი მთავარი ნაწილი ეს არის ქართველი ხალხის გზავნილი ასე რომ ვთქვათ სოფლიოსათვის ასე რომ თუ ჩამოხვალთ ყარელში აუცილებლად ეწვიეთ ამ მუზეუმს და დაათვალიერეთ ეს წინოლი მხარე